რომელიც მხოლოდ კიევის თავის ტკივილი არ არის საქართველოს და უკრაინას შეფასებით თბილისში და პირველი პირების პირველი ტვიტები. პირველი მხარდაჭერი განცხადები უკვე გაკეთებულია. ვნახოთ როგორ აფასებს ქართული პოლიტიკური სპექტრი რუსეთის მიერ უკრაინისთვის ომის გამოცხადებას, რა საფრთხეებს ხედავენ ისინი საქართველოსთვის და როგორ შეიძლება იმოქმედოს თბილისმა. საომარ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნის ელჩი საკანონმდებლო ორგანოში დღის მეორე ნახევარში გამოჩნდა. უკრაინელი დიპლომატი პარლამენტის თავმჯდომარეს შეხვდა. შეიარაღებული კონფლიქტის გარდა უკრაინას საინფორმაციო ომიც მოსაგერიებელი აქვს. სწორედ ამიტომ ქართულმა მხარემ მეგობარ და პარტნიორ ქვეყანაში განვითარებულ უმძიმეს მდგომარეობაზე ინფორმაცია პირველ წყაროდან მიიღო. იგორ დოლგოვის და შალვა პაპუაშვილის პირისპირ შეხვედრამდე პარლამენტის თავმჯდომარემ უკრაინელ ხალხს მხარდაჭერა ტვიტერზე გამოუცხადა. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, საერთაშორისო ნორმების დაცვის უზრუნველსაყოფად, ქმედითი და მტკიცე ნაბიჯების გადადგმა აუცილებელი. დღეს მთავარი არის ომის შეჩერება, მისი ფართო ესკალაციის შეჩერება და ომის შეჩერება. Და დღეს ეს ამის ერთადერთი ინსტრუმენტი, ეს არის საერთაშორისო საზოგადოების ქმედითი ღონისძიებები. უკრაინის ელჩმა გადაგვიხადა მადლობა იმ მხარდაჭერისთვის, რაც საქართველოს მხრიდან გამოიხატება ყველა საერთაშორისო ფორმატის ფარგლებში, უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად და ჩვენი მეგობარი ხალხის და ქვეყნის დასაცავად. Суверенул სახელმწიფოსე სამხედრო შეტევა დაგმო და უკრაინას სოლიდარობა გამოუცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც. ირაკლი ღარიბაშვილი ტვიტერის საშუალებით საერთაშორისო საზოგადოებას მიმართავს, რომ ყველა ზომა იყოს გამოყენებული, რათა თავიდან აიცილონ შემდგომის სამხედრო ესკალაცია. ჩვენ გავართ უკრაინის გვერდით. სუვერენულ სახელმწიფოზე სამხედრო შეტევა მიუღებელია. ჩვენ მოვუწოდებთ საერთაშორისო საზოგადოებას მიმართოს ყველა შესაძლებელ ზომას იმისთვის, რომ შეაჩეროს რუსეთის მიერ საერთაშორისო წესრიგის აშკარა დარღვევა და თავიდან აიცილოს შემდგომი სამხედრო ესკალაცია. Ситуациис деэскалациис ауцилеблобазе саоброб საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრიც. Სამინისტრო განცხადებასაც ავრცელებს. უკრაინაში საქართველოს დიპლომატიური დაწესებულებები ადგილზე მუშაობას საგანგებო რეჟიმში განაგრძობენ. 24 საათის განმავლობაში მოქმედებს ცხელი ხაზიც. Солидарობა და მხარდაჭერა უკრაინელ ხალხს სოციალური ქსელით გამოუცხადეს ქართული ოცნების თავმჯდომარემ და პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა. ირაკლი კობახიძის თქმით, ის რაც ხდება უკრაინელი ხალხის მიმართ უსამართლობა. მამუკა მდინარაძის შეფასებით კი რუსეთის ქმედებას ადეკვატური რეაქცია უნდა მოყვეს. უკრაინაში ომით კი რუსეთი უხეშად არღვევს ყველა საერთაშორისო სტანდარტსა და ნორმას. Რუსული აგრესია მხოლოდ უკრაინისთვის რომ არ არის საფრთხე, ამაზე საქართველოს პოლიტიკური სპექტრი თანხმდება. ოპოზიცია გამოსავალს კონსოლიდაციაში ხედავს. მთელი პოლიტიკური სპექტრი უნდა გაერთიანდეს ამ უმძიმესი გამოწვევის წინაშე იმისათვის, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი ხალხი, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება. ეს არის ომი მთელი ცივილიზებული სამყაროს წინააღმდეგ, ევროპის წინააღმდეგ, საერთაშორისო წესრიგის წინააღმდეგ. საქართველოს აქვს პირდაპირი კავშირი ამასთან, რა თქმა უნდა, რაც ხდება უკრაინაში პირდაპირ ეხება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას. დღეს ყველამ ყველაფერი იცის და სამწუხაროდ ეს საქართველოს მაგალითზე დაინახა თელმა მსოფლიო სცენარი არის ზუსტად ერთი და იგივე. 2008 წლის მაგალითის და უკრაინაში დღეს განვითარებული მოვლენების ფონზე მართველი გუნდი პირველი რიგის საკითხად სწორედ საომარი მდგომარეობის შეჩერებას აყენებს. უმთავრეს ამოცანას მთელი მსოფლიოსათვის წარმოადგენს ომის შეჩერება და სისხლისღვრის შეჩერება. საქართველოს არის იმ სახელმწიფოებში, რომელიც გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ სისხლისღვრა შეწყდეს. რუსეთს რომ დიპლომატია არ სურს, ამაზე ოპოზიციაში ბევრს საუბრობენ და ფიქრობენ, რომ მისი აგრესიის შესაჩერებლად ისევ ძლიერი შეწინააღმდეგებაა გამოსავალი. თუმცა ყველა ნაბიჯი, მათ შორის საქართველოს მიერ გადადგმული, დასავლელ პარტნიორებთან შეთანხმებული უნდა იყოს. ერთადერთი რამ არის, რაც ესმის რუსეთს. ეს არის ბევრი განადგურებული რუსული თვითმფრინავი, ბევრი განადგურებული და დამწვარი რუსული ტანკი და ჯავშანტექნიკა და ბევრი დახოცილი უკრაინის ტერიტორიაზე დახოცილი ბევრი რუსი ოფიცერი და ჯარისკაცი. და ამას უსურებ უკრაინას. სანქციების ამბავი იქნება ეს თუ სხვა რამე იქნება, ნებისმიერ რაც არ უნდა გავაკეთოთ, უნდა გავაკეთოთ ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან შეთანხმებით. დასავლელ პარტნიორებთან აქტიურ კომუნიკაციის მნიშვნელობაზე საუბრობენ ქართულ ოცნებაშიც და ამბობენ, რომ საქართველომ ახლა ყველაზე მეტად უნდა გამოიჩინოს სიფრთხილე და არ დაუშვას ქვეყნის ინტერესებისთვის ზიანის მიყენება. ჩვენ გვმართებს ძალიან ფრთხილი
მოქმედება, რომ არ დავაზიანო ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ძალიან პრაგმატულად, ფრთხილად ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ჭიდრო კოორდინაციით. საჯარო განცხადებებისა და სოციალურ ქსელებში გამოხმაურების გარდა, უკრაინელებს მხარდაჭერა საქართველოში საელჩოსთან შეკრებითაც გამოუცხადეს.